მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს ტაროსთან ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. ეს იქნება საჯარო გაშლა ლატარიის პრინციპით. მე განვალაგებ ტაროს კარტს და თქვენ ამოირჩევთ. ეს იგი იქნება ასეთი შეკითხვა დასმული: მისი მოგრუნების პერსპექტივა როგორია? როგორია მისი დაბრუნების პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. რა ინფორმაციებს ინახავს ტარო თქვენთვის? მისი დაბრუნების პერსპექტივა როგორია? ეს დავალაგებ ტაროს არკანებს და თქვენ ამოირჩევთ, რომელიმე ეს კონცენტრაციას გააკეთებთ რომელიმე არკანზე და ესე გული რომელი არკანისკენას მიგიწევთ, აი ეს დაიმახსოვრეთ ეს არკანი. საკმაოდ ბევრი ვარიანტი გამოდის, 12 ვარიანტი. შეგახსენებთ, მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა შერჩევის პრინციპით, ლატარიის პრინციპით. აი ამ 12 კარტიდან რომელიმეზე გააკეთებთ კონცენტრაციას, დაიმახსოვრეთ რომელიმეს. აი ნახეთ. რომელიმეს? აი რომელიმე დაიმახსოვრეთ. და ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ასეთ თემაზე: მისი მოგრუნების პერსპექტივა როგორია? ამოირჩიეთ რომელიმე კარტი და ვნახოთ აბა რა პასუხი გაქვთ თქვენ აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრს აინტერესებს დაბრუნდება თუ არა, არსებობს პერსპექტივა თუ არა მისი დაბრუნების და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ. პირველი, აი ეს პირველი კარტი. აქ თქვენი მდგომარეობა ჩანს. არიცით, გაუგებრობაში ხართ. გინდათ რომ დაბრუნდეს? მოდით აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ ის დაგიბრუნდეთ? აბა ვნახოთ. ისევ ოცნება ამოვიდა, თქვენი ფიქრი, თქვენი ოცნება. ისევ ვიღებ ტაროს კარტს, იმიტომ რომ პასუხი არ მიღია. ნახეთ, ახლა აი ამოვიდა ესეთი კარტი. აქ ჩანს ესეთი რაღაცა: პერსპექტივა არის იმ შემთხვევაში, თუ თქვენ რაღაც გარკვეულ ნაბიჯებს გადადგამთ. ანუ ესე იგი, კომპრომისზე უნდა წამოვიდეს ის პიროვნება, მაგრამ გააჩნია თქვენ როგორ ნაბიჯს გადადგავთ. ხო გასმით? გააჩნია თქვენ რას მოიმოქმედებთ. მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ურთიერთობა, ის დაბრუნდება თუ არა. მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. მე მაინც ვიტყოდი, რომ აი ამ პირველ ვარიანტში არის პერსპექტივა და ეს პერსპექტივა არის თქვენს ქმედებებში, რას მოიმოქმედებთ. მეორე ვარიანტი: მისი მოგრუნების პერსპექტივა როგორია? მისი მოგრუნების პერსპექტივა არის, მისი მოგრუნების პერსპექტივა, ჩემო კარგო, იმიტომ რომ თქვენ როგორც ქალი მისთვის ძალიან მისაღები და ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. ძალიან მოსწონ ხართ. Ну, ეხლა რაღაცა მოხდა, შეიძლება თავისი პატივმოყვარეობით მან ამ ეტაპზე ზურგი შეგაქციათ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თლიანად არის თქვენგან წასული. ის თქვენგან ადვილად ვერ წავა.
თქვენ თავი შეიკავეთ, ნუ დაეკონტაქტებით, უფრო დაინტერესეთ თქვენი თავი, უმგესმით, და ის აუცილებლად დაგიბრუნდებათ. ეს ეხება აი ამ მეორე ვარიანტს. მესამე, ვინც ახლა ეს ჩაიფიქრეთ, ახლა ამაზე გავწეთ პასუხი. აბა ვნახოთ, მისი მობრუნების პერსპექტივა როგორია? მისი მობრუნების პერსპექტივა როგორია? რაც შეეხება ახლა ამ არკანს, თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების მობრუნება, თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ დაიმორჩილოთ ეს პიროვნება რაღაც დიპლომატიური ხერხებით. და ეს თქვენ უკეთ გეცოდინებათ, თქვენზე უკეთესად მას არავინ არ იცნობს. ასე რომ აქაც არის პერსპექტივა მისი დაბრუნების. და ამ პერსპექტივას ტარო ხედავს თქვენში. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. ეხლა შემდეგ მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი არის აქაც არის პერსპექტივა მისი დაბრუნების. შემდეგ მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტი. ვიტყოდი რომ აქაც არის პერსპექტივა მისი დაბრუნების, უბრალოდ რაღაცა უნდა მოინდომოთ, რაღაცა ნაბიჯები უნდა გადადგათ, რაღაცა უნდა გააკეთოთ თქვენ, ესე რომ ვთქვათ. რაღაცით უნდა დაინტერესოთ და ეს დაინტერესება, მე გეტყვით ახლავე რა არის. ეს დაინტერესება არის უფრო ფინანსური საკითხი. ხო გესმით? ფინანსურია. რაღაც ფინანსური დაინტერესება იმისათვის, რომ ეს პიროვნება დაბრუნდეს თქვენთან. აი ამ შემთხვევაში იქნება პერსპექტივა. შემდეგ მეექვსე. საუბრობთ თემაზე, მისი მობრუნების პერსპექტივა როგორია? აი ასეთია. ჩემო კარგო, მისი მობრუნების პერსპექტივა არის ასეთი, ნახეთ. აი ესეთია. არის. შემდეგ გადმოვედით აქეთ მეშვიდე ვარიანტი. მეშვიდე ვარიანტი. აქ ვიტყოდი რომ აქ დასასრულია ურთიერთობის და აქ პერსპექტივას საერთოდ ვერ ვხედავ აი ამ არკანში. შემდეგი მერვე ვარიანტი. ამ ვარიანტში ადგილი აქვს ღალატს. ის სავარაუდოდ უფრო სხვა ქალისკენ გადაიხარა, ხო გესმით? სხვა ქალზეა დაინტერესებული, უფრო სწორად ასე რომ ვთქვათ. შემდეგ ეს მე რამდენია? მეცხრე ვარიანტი. არის მისი დაბრუნების პერსპექტივა. არის. შემდეგ მეათე. აქაც არის. აქ იცით როგორი რაღაცა გზა ჩანს. თითქოს გზიდან უნდა დაბრუნდეს ეს პიროვნება. შემდეგ მე-11. აქაც ვიტყოდი რომ დასრულებულია ეს ურთიერთობა. მე-11 და მე-12. მე-12. აბა ვნახოთ ახლა ეს მე-12. აქ მე-12-ში რა ხდება? ანუ ნახეთ, აი ამაზე მინდა კიდევ ამოვიღო 1-2 არკანი და გავიგო ეს რა ხდება, რატომ არის ახლა ამ ეტაპზე ესეთი კმაყოფილი. აბა ვნახოთ. წასულია ფაქტიურად თქვენგან და რატომ არის ესე კმაყოფილი? აბა ვნახოთ. და თუ აპირებს დაბრუნებას, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ როგორია? მისი ფიქრები თქვენს მიმართ არის ასეთი, მას უნდა დაბრუნება, ჩემო კარგო. ერთი წამი და ორი კარტი ხომ არ არის არა. მას უნდა დაბრუნება, ჩემო კარგო. მას გონია რომ დამთავრდა, მოკვდა ეს გრძნობა და რომ უკან დაბრუნება აღარ შეუძლია. ის კარგად იყო თქვენთან. კარგად იყო. სხვათაშორის მატერიალო, აი როგორ გითხრათ? სარეცელის დონეზე შვენივრად გრძნობდა თავს. და ეხლა კი ენატრებით, იმიტომ რომ ეს ისეთი ტიპია, რომ ადვილად სხვა ქალს ვერ იპოვნის. იცით რა არის? კი, როგორ არა, ქალები არიან, მაგრამ თქვენ რომ გაქვთ გრძნობა მის მიმართ, აი ისეთ ქალს ვერ იპოვის, ხო გესმით? მამაკაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია
აი ასეთი, რომ ვიტყვან, ძლიერი გრძნობების მქონე ქალბატონი, როგორიც თქვენ ბრძანდებით მისთვის. სუფთა გრძნობა, ერთგულება, დიდი სიყვარული ძალიან იშვიათია და მამაკაცი ყოველთვის აფასებს ასეთ გრძნობას. უბრალოდ უარს ვერ ამბობს, იმიტომ რომ ასეთი ქალისაგან, აი ასეთი შეყვარებული ქალისაგან განსაკუთრებულ სიამოვნებას ხებულობენ, ხომ გესმით? განსაკუთრებულს. და ამიტომ უძნელდებათ ასეთი ქალის დათმობა და მიტოვება. Ну, ახლა არიან მამაკაცები, როგორ არა, რომლებიც იბეზრებენ და უშვათ ასეთ ქალებს, მაგრამ როგორც შანს თქვენ საინტერესო ხართ ამ მამაკაცისთვის, როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალურად. მოკლედ, აი ესეთი პასუხი არის, აი ამ 12 ვარიანტზე, რომელიც ლატარის პრინციპით გაიშალა, შემოკარგებო და დავუსვით ასეთი შეკითხვა. მისი მოვრუნების პერსპექტივა როგორია? მისი მოვრუნების პერსპექტივა. სათითაოდ გაეცა პასუხი თითოეულ არკანზე. უბრალოდ გაგეცათ პასუხი თითოეული არკანიდან. ხო, ჩვენი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, ლატარის პრინციპით, შერჩევის პრინციპით, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ შეგეძლებათ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ ერთითო თითო შეკითხვა. თუ თქვენ გინდათ ტაროსთან დასმა რამდენიმე შეკითხვი სხვადასხვა საკითხებზე, მაშინ უნდა მომმართოთ ან დამიმესიჯოთ, ან დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599 577 383. გაიშლება პერსონალურად თქვენთვის ონლაინში ტარო და ასეთ შემთხვევაში თქვენ უკვე შეგეძლებათ რამდენიმე შეკითხვის დასმა და მიიღებთ ინფორმაციას. ასე დამგვარად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთის ბარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.